მოგესალმებით, ეთერში გადაცემა მთელი დღე, სტუდიაში მარიტა ტყეშელაშვილი მუშაობს და დღეს ჩვენი სტუმარი არის ირაკლი შენგელია, ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი, საკრებულოსთან არსებული გენდერული თანასწორობის საბჭოს თავმჯდომარე და გასულ კვირას მედიის წარმომადგენლებს ქუთაისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს საზოგადოებასთან კომუნიკაციის 2020 წლის სტრატეგიული გეგმა წარუდგინა. მოგესალმებით. მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის და ვისაუბრებთ თქვენი ინიციატივით შექმნილ 2020 წლის სტრატეგიულ გეგმაზე, რომელიც საკრებულოს ინსტიტუტის გაძლიერებას გულისხმობს და კომუნიკაციის გაუმჯობესებას საზოგადოებასთან. ასევე ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება არის 2020-ში ღია მართველობა და თუ შეიძლება ვისაუბროთ ამ სტრატეგიაზე, როგორია ხედვა, როგორ წარმოგიდგენიათ საზოგადოებასა და საკრებულოს შორის კომუნიკაციის გაღრმავება და ეს ყველაფერი რამდენად შეუწყობს ხელს ამ ინსტიტუტის საქმიანობის გაუმჯობესებას? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ვფიქრობ, ის კომუნიკაცია, რომელიც შედგა არამხოლოდ მედიის სექტორთან, არამედ არასამთავრობო სექტორთანაც, კონკრეტულად იქნა შეთავაზებული ის დოკუმენტი, რომელიც მოიცავს 2020 წლის სტრატეგიულ კომუნიკაციების კომუნიკაციას საზოგადოებასთან. ეს დოკუმენტი ძირითადად წარმოადგენს საკრებულოს როგორც ინსტიტუციის გაძლიერებას ამ მიმართულებით და რა თქმა უნდა სისტემატიზაციას იმ დამოკიდებულებებით, რომელიც უშუალოდ ეხება საზოგადოებასთან ურთიერთობას. რა თქმა უნდა, ამ დოკუმენტის ძირითადი ნაწილი და პრიორიტეტებს წარმოადგენს ღია მართლობა, ანგარიშვალდებულება და მოქალაქეთა ჩართულობა. ეს არის მთავარი პრინციპები, რომელზეც ეს დოკუმენტი არის აგებული და შესაბამისად ამ მიმართულებით არის გაწერილი ის კომუნიკაციის ნაწილი საზოგადოებასთან, რომელიც მოიცავს მათ შორის სხვადასხვა ფენებს. ეს არის, ეს ეხება მედია სექტორს, არასამთავრობო სექტორს, სამიზნე ჯგუფებს, ეს იქნება შიდა თუ გარე სამიზნე ჯგუფები, რათა პირველ რიგში ის, რაც პრიორიტეტულია, ნაცვლად აისახოს, ეს არის ემსახურება მხოლოდ იმისთვის, რომ მაქსიმალურად ჩაერთოს მოსახლეობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში. და სწორედ ეს არის ის მიმართულება, რომელიც რეალურად ჩვენ და მიზანი, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. ამხრივ, რა თქმა უნდა, არსებითია სხვადასხვა სექტორის მხარდაჭერა. ეს ეხება თუნდაც მედია სექტორს, ეს ეხება არასამთავრობო სექტორს და მათი ჩართულობით ამ დოკუმენტის იმპლემენტირების ნაწილში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია მათი გადაწყვეტილებების და მოსაზრებების მოსვლა. და თავადაც აღნიშნეთ, რომ ერთ-ერთი მთავარი როლი აქვს მედიას, რომელიც მთავარი დამაკავშირებელი, ერთ-ერთი მთავარი დამაკავშირებელი რგოლია საზოგადოებასთან და როგორ ხედავთ აი თანამშრომლობას აღნიშნული სტრატეგიის მიხედვით, რა ფორმატში, რა სიხშირით იგეგმება მედიასთან თანამშრომლობა და თავად ადგილობრივი მედიის გამოხმაურებაც როგორია აი ამ თემაზე? რა თქმა უნდა, პირველ რიგში მინდა გითხრათ, მედიის როლი ზოგადად განსაკუთრებულია, მათ შორის რეგიონალური მედიის როლი. ჩვენ ვიცით, რომ მედიის და სახელმწიფოს თუნდაც ადგილობრივი თვითმმართველობის დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, არის თანამშრომლობის პრინციპზე. მედიის მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, განისაზღვრება ორმხრივად. ეს არის როგორც საზოგადოების ინტერესების გატარება, მათგან, ასე ვთქვათ, იმ პოზიციების ჩვენთვის იოლად მოტანა და შესაბამისად ამის გაჟღერება და მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, ხელისუფლების გამჭვირვალობის უზრუნველყოფა, რასაც აკეთებს კიდევ მედია წარმატებით, რა თქმა უნდა, ეს ადგილობრივ დონეზე. შესაბამისად, ამ დოკუმენტის მესამე თავი მთლიანად ეხება მედიასთან კომუნიკაციას და ინფორმებს კომუნიკაციის, რომელსაც თქვათ, უფრო მეტ საშუალებას მიუცემს ჩვენ საზოგადოებამდე მივიდანოთ ის ინფორმაცია, რომელიც და იმ პროექტების შესახებ ინფორმაცია, რომელსაც ახორციელებს ადგილობრივი თვითმმართველობა, ხოლო მეორე მხრივ მოსახლეობიდან მივიღოთ ის გამოხმაურება მიმდინარე პროექტებთან თუ პროგრამებთან დაკავშირებით, რომელიც ხელისუფლებას ჭირდება. აქვე მინდა გითხრათ, რომ რიგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მედიის როლი განისაზღვრება იმითაც, რომ საზოგადოება მოსახლეობას ყოველთვის გახსნილია ხოლმე მედიასთან, ვიდრე თუნდაც ადგილობრივ პოლიტიკოსებთან. შესაბამისად, ეს ფორმატი კიდევ უფრო საშუალებას მოგცემს, რომ მედი კომუნიკაციის არხი გაჩნდეს ჩვენი ურთიერთობის საზოგადოებასთან, ხოლო მეორე მხრივ კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, მედია წარმოადგენს იმბულს, რომელიც მეტად უზრუნველყოფს ხელისუფლების გამჭვირვალობის პროცესებს. და როდის უნდა მოხდეს ამ სტრატეგიის ამოქმედება რეალურად? სტრატეგიის გარდა, ჩემი მხრიდან, საკრებულოს მხრიდან შეთავაზებული იქნა ფორმატი, ეს გავაჟღერა კიდევაც საკრებულოს სხდომაზე, მათ შორის მოხდა შეხვედრა მედიის წარმომადგენლებთან და ჩვენ ვისაუბრეთ იმ ფორმატზე, რომელიც ყოველთვიურად გამართება მედიის სექტორთან. ეს ეხება საკრებულოში განსახილველი საკითხების ირგვლივ მსჯელობას, დიალოგს,
ასევე კომისიურ ფორმატებში განსახილველი საკითხების მსჯელობას, ასევე იმ პროგრამებზე, რომელიც ადგილობრივი თვითმმართველობიდან ხორციელდება სხვადასხვა მიმართულებით, ეს ეხება კულტურას, სოციალურ მხარეს თუ ჯანდაცვას, ამ საკითხებზე მსჯელობა გვეთრება პრაქტიკულად ყოველთვიურად. Да, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ მივაწოდოთ ის ინფორმაცია საზოგადოებას და შესაბამისად ამ ხრივ მნიშვნელოვანია მედიის ჩართულობა. Да, ბუნებრივია საქმიანობა, საკრებულო საქმიანობაზეც კითხავთ. 4 თვეა ხო, რაც თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ხართ და იმ მიმართულებებზე კითხავთ, რომელიც პრიორიტეტულად მიჩნეული 2020-ში, რომელი ეს მიმართულებები და რა ღონისძიებები არის ასევე ის მთავარი ღონისძიებები, რომელიც დაგეგმილია მიმდინარე წელს. ესე იგი, რამოდენიმე მიმართულება, პრიორიტეტული მიმართულება ადგილობრივ ხელისუფლებას, ეს არის რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურული ნაწილი და ინფრასტრუქტურას და ინფრასტრუქტურაზე ქალაქის მასშტაბით საკმაოდ დიდი რაოდენობით თანხა მიმართული, ეს არის სოციალური საკითხები და რა თქმა უნდა ჯანდაცვის მიმართულება, ასევე კერძო სექტორის გაძლიერება, ეს შესაბამისი პროგრამებით არის ასახული, ეს შეეხება თუნდაც თავისუფალი ინიციატივების პროგრამას, რომელიც მოქალაქეთა ჩართულობის მეტუზრუნველყოფას უზრუნველყოფისგან არის მიმართული, ასევე ის მხარდაჭერითი პროგრამები, რომელიც სოციალური მიმართულებით იგეგმება, ეს არის თუნდაც ეკონომიკური გაძლიერება, რომელიც მიმართულია მრავალშვილიანი დედების მხარდასაჭერად, ეს არის თუნდაც ჯანდაცვით ნაწილში, ეს არის ის პროგრამები, რომელიც უშუალოდ ჯანმრთელობის მიმართულებით ეხება, ეს არის ჰერცეპტინის დახმარების პროექტი, ასევე ეს გახლავთ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვების დახმარების პროგრამა და შესაბამისად ეს ის მიმართულებებია, რომელიც ადგილობრივ დონეზე გამოიკვეთა, საჭიროებები გამოიკვეთა და შესაბამისად შეიქმნა პროგრამები, თუმცა ეს მხოლოდ და მხოლოდ ერთი ნაწილი არ არის. ამ ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ პროგრამების შეფასება, რომელიც თქვა წლების განმავლობაში ხორციელდება ადგილობრივი თვითმმართველობის პერმანენტულად უნდა მოხდეს მასშტაბის შეფასება და სწორედ ის კომუნიკაცია, რომელიც შედგა არასამთავრობო სექტორთან, ამასაც ემსახურებოდა, რადგან ჩვენ ერთობლივი ძალისხმევით გადავახასოთ ის პროგრამები, რომელიც წლების განმავლობაში ხორციელდება ადგილობრივი თვითმმართველობიდან. ეს არ ეხება მხოლოდ სოციალურ და ჯანდაცვის ნაწილს, ეს ეხება ასევე კულტურული ღონისძიებების პროგრამებს, ასევე ეხება თქვათ სხვადასხვა მიმართულებებს, მათ შორის დაფინანსების წყაროებს, კულტურული დაწესებულებების, მათ შორის ტურისტული სექტორის, ტურიზმის სექტორის მხრივ ახალი პროგრამების შექმნას, რომელიც ხელშეუწყობს სპორტულ დაწესებულებსაც ეხება, რა თქმა უნდა, სამი ცხოვრების წესს და სპორტულ მიმართულებას. კიდევ ერთხელ მიმეორებ, ღია ვართ დიალოგისთვის, ღია ვართ დისკუსიისთვის, რათა რა თქმა უნდა იმ ადამიანებთან ერთად, იმ ორგანიზაციებთან ერთად, რომელიც წლების განმავლობაში ოპერირებენ ქალაქის დონეზე, ადგილობრივ დონეზე, ჩვენ გქონდეს მეტი კომუნიკაცია, მეტი ჩართულობა, რათა თუნდაც ის პროგრამები გადაფასდეს და ახალი პროგრამები შეიქმნას, რომელიც უზრუნველყოფს ადგილობრივი მოსახლეობის მეტ, თქვათ, ბენეფიტების მიღებას. და 2019 წელს საკრებულოს გადაწყვეტილებით სპორტულ და კულტურულ დაწესებულებებში გაუქმდა გადასახადი, ხო? რა შედეგი მოყვა ამ გადაწყვეტილებას? ეს რა თქმა უნდა იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელიც ადგილობრივი თვითმართველობა მიიღო. მე თქვენ თვალადონებ თვალს და როგორ გაუქმების შემდგომ ერთი ორად გაიზარდა, თქვათ, დატვირთვა სპორტული დაწესებულებების და მიმართვიანობის მიმართვიანობა სპორტული დაწესებულებებს, თუმცა ჩვენ დავინახეთ, რომ ის ინფრასტრუქტურა, რომელიც რეალურად არსებობდა სპორტულ დაწესებულებებში, არის მოძველებული, ამორტიზებული ბევრი სპორტული სკოლა. და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ 2020 წლისთვის ეს ბიუჯეტში ასახულია კონკრეტული თანხები, რომელიც მოემსახურება ამ სკოლების ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას, მათ შორის არის ფარიკაობის სკოლა, მათ შორის არის ჭიდაობის სკოლა. და შესაბამისად ჩვენ მივიღებთ უკვე 2020 წლისთვის მნიშვნელოვანს განახლებულ სპორტულ ინფრასტრუქტურის მნიშვნელოვან ნაწილს ქალაქის მასშტაბით. და მუნიციპალური ტრანსპორტი არის ის თემა, რომლის მიმართაც საზოგადოებრივი ინტერესი არის მაღალი და ამ შემთხვევაში ამ თემაზე რას გვეტყვით? მუნიციპალურ ტრანსპორტზე, ასე რომ ვთქვათ, ზრუნვა ადგილობრივმა ხელისუფლებამ ჯერ კიდევ მოსვლისთანავე დაიწყო, ეს იყო საარჩევნო დაპირებაც კი. და შესაბამისად ჩვენ ეს პროცესი ნამდვილად გარკვეულწილად ბევრ მიმართულებას მოიცავდა და აქტიურად მიმდინარეობდა დისკუსია და მსჯელობა და კონტაქტები თუნდაც დონორ ორგანიზაციებთან და შესაბამისად მივაღწიეთ შედეგს და აზიის განვითარების ბანკის მიერ
მიერ უკვე დაფინანსდება ქალაქში მუნიციპალური ტრანსპორტის არსებობა, თუმცა ამაზე ემატება ის ინფრასტრუქტურა, რომელიც უნდა მოემსახუროს კონკრეტულად ავტოპარკს, სამხრივ ადგილობრივი თვითმართველობა ერთვება და შესაბამისად წინა საკრებულო სტომაზე ჩვენ შესაბამისი თანხების მობილიზება და ასახვა ყოველ კონკრეტულ მუხში, რომელიც უზრუნველყოფს ამ ავტოპარკის მოწყობას. დაახლოებით 2,700,000 ლარამდის ჯდება ამ ინფრასტრუქტურის მოწყობა და ჩვენ არამარტო განახლებულ ავტოპარკს მივიღებთ, არამედ მივიღებთ თუნდაც აი ინფრასტრუქტურულ ნაწილს, რომელიც უშუალოდ მომდევნოც უშუალოდ და როდისთვის იქნება ეს, იმიტომ რომ ვიცით რომ 2020-ში უნდა გქონდეს. დიახ, გაზაფხულისთვის უკვე ჩვენ იგეგმება რამოდენიმე ახალი ავტობუსის მიღება, ეს იქნება მთელი წლის განმავლობაში და ახლობით შემოდგომისთვის უნდა დასრულდეს სრულად ავტოპარკის მიღებაც და შესაბამისი ინფრასტრუქტურის განახლებაც. ეს რა თქმა უნდა პირდაპირ პასუხობს ჩვენი მოსახლეობის ინტერესს, ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესს, ასევე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ტურისტებისთვის შექმნათ შესაბამისი ინფრასტრუქტურა, რომელიც მათ მოთხოვნებს რეალურად პასუხობს. ამხრივაც ეს პროცესი ფიქრობ რომ პასუხობს ჩვენ ქმედებებს მათი მისამართით და შესაბამისად ფიქრობ რომ 2020 წელს უკვე ქალაქს ბევრი მიმართულებით, მათ შორის ტურისტული მიმართულებით გვეძნება სიახლე. და მიუხედავად იმისა, რომ აი ამ კორონავირუსთან დაკავშირებითაც მინდა გითხოთ და ტურისტული სფეროც ახსენეთ, გაზრდილია ხო ქუთაისში ტურისტული ტურისტების რიცხვი მიუხედავად ამ ვირუსის გავრცელებისა და საფრთხეებისა? თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ ზოგადად? ჩავართვები ამ კითხვაში და ჩემოსაზრებას, რა თქმა უნდა, კიდე ერთხელ მე მინდა მადლობა გადავხადო იმ ადამიანებს, რომელიც 24 საათის განმავლობაში ზრუნავენ იმისათვის, რომ ეს ვირუსი და რეალურად მოხდეს ამ ვირუსის განკვეული ჯგუფებში შეკავება და შესაბამისად არ მოხდეს ამ ვირუსის გავრცელება. ამისათვის როგორც ეპიდემიოლოგები, ასევე ჯანდაცვის სექტორის წარმომადგენლები, ექიმები პრაქტიკულად კიდე ერთხელ ვიმეორებ, 24 საათის განმავლობაში შრომობენ. ამისათვის დიდი მადლობა მინდა გადავხადო მათ და ასევე მინდა აღნიშნო ის განსაკუთრებული როლი, რომელიც ლუგარის ლაბორატორიას გააჩნია და ჩვენ ამაზე მოვისმენთ, მათ შორის მეორე სპეკულაციები, რომელიც რეალურად უსაფუძვლო იყო და ჩვენ ხედავთ რამხელა თუ რამხელა როლს თამაშობს კონკრეტული ეს დაწესებულება ამ ვირუსის პრევენციის მიმართულებით. შესაბამისად კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს პროცესი არ ეხება მხოლოდ ერთ კონკრეტულ სექტორს, ეს იქნება ჯანდაცვის თუ ებით სექტორი, ეს ეხება მთლიანად საზოგადოებას, ეს არის მულტისექტორული ზრუნვის საგანი და საზოგადოების და მოსახლეობის ზრუნვის საგანი. შესაბამისად მე მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო საზოგადოებას, რომ ის რეკომენდაციები, რომელიც მსოფლიო ჯანმრთელობის ორგანიზაციის მიერ არის გაწეული, ასევე ადგილობრივ დონეზე ის რეკომენდაციები, რომელიც ჩვენის მხრიდან არის გაცემული, შესაბამისად ამ პროცესის შესრულებისკენ მიმართოთ მაქსიმალური ძალის. Да, კიდევ ერთი კითხვა და პრინციპში ბოლო ამ დროისთვის და დღეისთვის, გენდერული საბჭოს თავმჯდომარე ხართ და რასაკეთებს ახლა დღეს გენდერული თანასწორობის საბჭო? მით უმეტეს ესე მარტი ქალების თვეა და თუ გქონდათ რაიმე აქტივობები ამ თვესთან დაკავშირებით? ქალებს ქალთა უფლების დაცვის საერთაშორისო დღე, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ზოგადად თანასწორი გარემოს შექმნა არ არის მხოლოდ ერთი კონკრეტული ან თუნდაც ქალების საზრუნავი, ეს არის ჩვენი საზოგადოების ერთობლივად საზრუნავი, რათა მივახციოთ თანაბარ გარემოს და შესაბამისად ის ბარიერები, რომლებიც დღეს არსებობს, მათ შორის სტერეოტიპების სახით, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში დაანკვეთოთ და ამ სტერეოტიპების ნაგრევა უნდა მოხდეს და შესაბამისად ჩვენ მაქსიმალურად უნდა მიმართოთ ის ძალისხმევა, რომ შეიქმნას თანასწორი გარემო განვითარებისთვის, ქალების მონაწილეობისათვის პოლიტიკურ პროცესებში, ეკონომიკურ პროცესებში თუ სხვადასხვა მიმართულებით. და რაც მთავარია, მე მინდა ღიად თქვა აი ამ განსაკუთრებული ტენდენციისთვის უკვე, რომელიც არსებობს ჩვენს ქვეყანაში, ეს არის ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის მიმართულებით. მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ ეს პროცესი, რა თქმა უნდა, ერთის ხრიფ ხელისუფლებისგან უნდა იყოს, თუნდაც საკანონმდებლო დონეზე
ინიცირება უნდა მოხდეს და გამკაცრდეს ამ მიმართულებით კანონმდებლობა და შესაბამისად ამის მსაუბა გამოთქვა ანუ გახსენებთ რომ პრემიერმაც შესაბამისი განცხადებები გააკეთა და ერთის მეორეს მხრივ ჩვენ საზოგადოებამ ყველამ ერთად უნდა ვეცადოთ რომ მაქსიმალურად შევამციროთ ის ფაქტები და ეს ყველა მხრივ დაიგმოს ის აქციელი რომელიც ემსახურება ქალთა მიმართ ძალადობას ეს არის ნიშანდობლივი ესე ყოველ რაც შეეხება კონკრეტულად გენდერულ საბჭოს ეს საბჭო დაახლოებით წელიწად ნახევარია უკვე არსებობს ამ შექმნის დღიდან ჩვენ პერმანენტულად ძირითადი პრიორიტეტი ეს არის რა თქმა უნდა მოსახლეობის ინფორმირება ცნობიერების ამაღლება გენდერული პოლიტიკის მიმართულებით უკვე არსებობს სამუშაო დოკუმენტი სტრატეგიული დოკუმენტი რომელიც მოქმედებს უშუალოდ გენდერული საბჭოსთვის როგორც ინსტიტუტისთვის თუმცა ფიქრობთ ჩვენ რომ ეს დოკუმენტი უკვე გადაიქცეს მუნიციპალური პოლიტიკის განსაზღვრულ დოკუმენტად, ესე მნიშვნელოვანია თუნდაც ის პროგრამა, რომელიც დღესაც ხორციელდება გენდერული საბჭოს ეგიდით, რომელიც უშუალოდ რომელშიც უშუალოდ ჩართული ახალგაზრდები და ეს ეხება ადგილობრივი ბიუჯეტირების პროცესს, ამ პროგრამის ფარგლებში მოხდა საჭიროებების კვლევაც, გამოკვლეული იქნა თქვათ ქალაქის ჯგუფი, ქალაქის მასშტაბით რამოდენიმე ფოკუს ჯგუფი, რომლის ანალიზსაც და შედეგსაც რა თქმა უნდა ცოტა ხანში ანუ დაახლოებით ერთ თვეში მედიის საშუალებითაც ჩვენ გავავრცელებთ ეს პროცესი რა თქმა უნდა ემსახურება იმ ძირითად მიზანს რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმ პრიორიტეტს რომელიც გულისხმობს მოქალაქეთა მაქსიმალურ ჩართულობას ადგილობრივი თვითმართველობის განხორციელებაში მათ შორის ბიუჯეტირების პროცესში და შესაბამისად ფიქრობ რომ გენდერული პოლიტიკა არის ერთ-ერთი პრიორიტეტი ადგილობრივ დონეზე ჩვენ თუნდაც ამ დღეებთან დაკავშირებით ნახეთ ახალი ბანერები რომელიც თავის სლოგანს ატარებს ეს არის ქუთაისი გენდერული თანასწორობისთვის და ნახეთ წარმატებული ქალები გოგონები რომელმაც თავის გზაზე დაამსხვრიეს ის სტერეოტიპები ის უხილავი ბარიერებით რომელიც მათ თუ ხილულით რომელიც მათ ჰქონდათ ამ წარმატების გზაზე და შესაბამისად ისინი არიან დღეს მაგალითი თუ როგორ შეიძლება მიაღწიონ წარმატებას მიუხედავად იმ პრობლემებისა რომელიც რეალურად თქვა ჩვენ საზოგადოებაში დღემდე არსებობს თუმცა მასობრივი და ცოტა ისეთი ხალხმრავალი ღონისძიებები არ ჰქონდათ დღეებთან დაკავშირებით ვირუსის გამო განცხადებული ნაწილი იყო ჩვენი ქვედების ვინაიდან არსებობს საფრთხე ამ თან დაკავშირებით შესაბამისად ჩვენ ადგილობრივ როგორც ადგილობრივ მასალ ცენტრალურ მახელისუფლებამ ვარ ითქოთ რაღაცა ამ ხალხმრავალი შეკრებების. ძალიან კარგი. კარგი არა პრინციპში, მაგრამ მიუახლოვდით უფრო სწორად ჩვენი საუბრის დასასრულს და კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გითხრათ მოსვლისთვის და გამოთქვა მზაობა თანამშრომლობის ქუთაისის მუნიციპალიტეტის საკრებულოსთან და სხვა დროსაც გელით ასევე სხვა ამბებით